რა სიმპტომებით მივხვდეთ, რომ პარაზიტები გაგვიმრავლდა? უამრავი. თუნდაც ფშალი ყველა დაგეწყოთ. თუნდაც გამონაყარი, თუნდაც უგუნებობა, გაღიზიანებადობა, ცუდი ძილი. დაბალი გემოგლობინი, წოვარა პარაზიტი ყავთ, თუნდაც ასკარი და რაც შემოგითვალეთ, თითოეული მათგანის მიზეზი შეიძლება თუნდაც ის აღმოჩნდეს და ეს კი არა ეპილეფსიური შეტევებისაც კი. არა და გელმინტები 500 სახეობის არის უკვე შესწავლილი და ადამიანებს მარტო 150 მაინც გვებძვის. და ზოგიერთი რო გიტყვის, რომ საიდან უნდა მყავდეს, მე წყარო იმდენია, რასაც ჩვენ სუნთქავთ, ჰაერში იმდენი დაფრინავს. საკვებში უნდა ნახოთ რა ხდება, ჩვენ მწვანელია, ბოსტნეულია, ხილია, ხო უბრალოდ პირობითად რეცხავთ და კენკროსნებზე აღარ ვლაპარაკობ. ასე რომ ის მომენტი, რომ ანალიზი გავიკეთე და არ მყავს, თავი დავანებოთ, დავიწყოთ.